სამხრეთი კი აზერბაიჯანს სამხედრო ტყვეების დახვრეტაში ადანაშაულებს და საერთაშორისო გამოძიების დაწყებას ითხოვს. მსოფლიო მედიის ინფორმაციით ტელეგრამის არხებზე გავრცელდა ვიდეომასალა, სადაც ჯარისკაცების მკვლელობა და წამება ასახული, მათ შორის ქალების. სომხეთი ითხოვს მკაფიო შეფასებას აზერბაიჯანის შეარაღებული ძალების მიერ და ამ პერიოდში ჩადენილი საშინელი სამხედრო დანაშაულების შესახებ. აღნიშნულია ეს საგარეო უწყების განცხადებაში. ნიკოლ ფაშინიანმა საერთაშორისო საზოგადოებას მოუწოდა კატეგორიულად დაგმოს დანაშაული და მიიღოს შესაბამისი ზომები აზერბაიჯანის აგრესიის შესაჩერებლად. გავრცელებულ ვიდეო მასალაზე განცხადება გააკეთა სამხრეთ კავკასიაში ევროკავშირის სპეციალურმა წარმომადგენელმაც. თუ ამ კადრების ავთენტურობა დადასტურდება, მაშინ ეს არის ომის დანაშაული, რომელიც უნდა იქნეს გამოძიებული, დამნაშავეები კი უნდა დაისაჯონ, აღნიშნა ტოვიო კლარმა. საპასუხოდ აზერბაიჯანის გენერალურ პროკურატურაში აცხადებენ, რომ სრულყოფილად იძიებენ და აღნიშნული კატეგორიის ვიდეოების ნამდვილობას და შედეგების მიხედვით კანონით გათვალისწინებული იქნება ყველა ზომა.